დავრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში გიორგის სტუმართან ერთად, თქვენ სანამ წარუდგენდეთ მაყურებელს, ვიქტორინის გამარჯვებული გყავს. დიახ, მშვიდობის. გამარჯვებას. მოგესალმებით, ბატონო, გიოცავთ დღევანდელ დღეს, შეგეციოთ წმინდა მეფე თამარი. დაგვეცანით თუ შეიძლება. მზარდავარ თბილისიდან. სასიამოვნოა, შეკითხვა ასე იყო ბატონო ჩემო დასმული, რომელსიც წმინდა შესწირა წმინდა მეფე თამარმა ბასიანის ბრძოლაში მოპოვებული ნადავლიდან ყველაზე ძვირფასი სამკაული. ხალხურის ყოლა წმინდა ღვთისმშობლის ხალხი. აბსოლუტურად მართალ ბზანებთ, კიდევ ერთხელ გმადლობთ იმისათვის, რომ გვიყურებთ და გმადლობთ, რომ ჩაერთეთ ვიქტორინაში. წარმატებულ დღეს გისურვებთ ნახვამდის. შეგვიძლია გადავინაცვლოთ სტუმართან, ბატონი მერაბ კოკოჩაშვილი იმყოფება უკვე სტუდიაში. ბატონო მერაბ, მოგესალმებით. გილოცავთ დღევანდელ დღეს. გილოცავთ თქვენს, მოგესალმებით ყველას. ჩვენ საუბარი დავიწყოთ, მე პირადად გულწრფელად მაინტერესებს და ცხადია და დარწმუნებული ვარ ალბათ ჩვენს ტელემაყურებელსაც, ამჟამად თუ მუშაობს ბატონი მერაბი რამეზე. ძალიან საინტერესოა. და შემდეგ უკვე ვისაუბროთ იმ ფილმებზე და იმ კინო კადრებზე, რომლებიც ყველას გვახსოვს და ყველას გვიყვარს. Ну, ამჟამად ფილმს არ ვიღებ, მაგრამ ну, ასე ვთქვათ, ვეწევი პედაგოგიურ მოღვაწეობას უნივერსიტეტში და თეატრალურ უნივერსიტეტში, თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში და ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში. ეს უკვე დიდი ხანია ამ საქმიანობას ეწევი მე და ჩემთვის ძალიან საინტერესოა ურთიერთობა ახალგაზრდებთან, იმიტომ რომ მოდის ახალი თაობა განსხვავებული აზროვნებით, განსხვავებული ბაგაჟით, რომელიც მას მოაქვს კინოში და განსხვავებული ინდივიდუალური დამოკიდებულებით, რის გარეშეც ხელოვნება და კინოხელოვნება საერთოდ შეუძლებელი არსებობდეს. თუმცა მე ვიცი და ალბათ არ ვწდები, რომ თქვენ გაქვთ გარკვეული პროექტი, რის წარდგენასაც აპირებთ და გინდათ რომ იმუშაოთ. იცით, ეხლა რთული სისტემა არის საერთოდ, სწორი სისტემა არის პრინციპში საქართველოში. საბჭოთა სისტემიდან ბევრად განსხვავებული. რა საკვირველია? განსაკუთრებული სისტემა, ხო? რამდენი ხანი ხა 25 წელი გავიდა უფრო მეტი რაც გამოვიდა ჩვენ და ესე იგი სისტემები შეიცვალა, მაგრამ ის სისტემა, რომელიც დღეს არსებობს, სწორია, ის იმიტომ რომ მთელ მსოფლიოში დაახლოებით ასეთი სისტემაა, მაგრამ საქართველო პატარა ქვეყანაა და მას ამ სისტემაზე მორგება ჭირდება უცილოდ. პატარა ქვეყანაა, რომელსაც მოგესალმება დღეისათვის რამდენი კინოთეატრია საქართველოში? ძალიან ცოტა, ალბათ 4. 4 თუ 5. აქედან 3 მუშაობს ალბათ სისტემატურად, ხო? და იყო საბჭოთა სისტემის დროს იყო 100 კინოთეატრი. ხო და მაშინ ასე თქვა დატვირთვა იმ თვალსაზრისით იყო, რომ მოიხსენეთ, მაშინ ჩვენ როცა ვიწყებდით მუშაობას, ტელევიზია მხოლოდ იწყებდა სიცოცხლეს, თუ შეიძლება ასე ვთქვათ. დღეს ტელევიზია და მასმედია არის ძირითადი, რასაც საზოგადოებაზე ზემოქმედება აქვს. მაშინ ხელოვნება იყო, კინოხელოვნება, თეატრი. ამის მოლოდინში ცხოვრობდა საერთოდ ხალხი, ხო? რა საკვირველია, ესე იგი, თეატრში, ოპერაში, კინოში სიარული იყო, ეს უდიდეს სიარული დღესასწაული, ხო და ეს ზეგავლენა იყო, როგორ გითხრათ, გაცილებით უფრო მრავალმხრივი იმ თვალსაზრისით, რომ იმ შემთხვევაში, რომ კარგი ხელოვნება აგეთვისებია, შენ გარკვეული ბაგაჟი გჭირდებოდა განათლების, ინტელექტის, გემოვნების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა იმის ნაცვლად, რომ ჩვენ მივდიოდეთ თეატრში და კინოში, თქვენ მოდიხართ ჩვენთან სახლში. თქვენ მოდიხართ ჩვენთან სახლში და მოგაქვთ ის, რაც თქვენი აზრით, ესე იგი მასმედიის აზრით, ყველაზე მეტად საჭიროა საზოგადოებისთვის. ეს ყველაფერი მოდის იქიდან, რასაც ასე ვთქვათ, პოლიტიკური და სოციალური და საზოგადოებრივი არსებობა კარნახობს ჩვენ, მაყურებლის სურვილიდან. ეს იმას ნიშნავს, რომ მაყურებელი უნდა იყოს ძალიან მაღალი გემოვნების და დიდი განათლების და არის დღეს ესას, ეს ასე. მოდი კითხვაც დავაწყოთ. არის ერთ-ერთი საფუძველი და საფუძველი. ნებისმიერ ტელევიზიის მართველი და თანამშრომლების რედაქტორებიც ყველა უნდა დაფიქრდეს იმაზე, არა მხოლოდ ფილმებზე.
Я рамен не бисмери када цема ромелицкий, но это лететься шуале бит гадное цема. У нас да пикдаси мазе ту. Эс рамдена цасарге болуарис, рамдена цач ируарис. Раз гвадзле все малопери радкма унда да. Рамдена стори ми мартуле башеизле ба мисце сазогадое бас. Ахал газердо бас ро чаму ухалибес мас стори хедва. Чаму ухалибес адамианат гемуне бат. Та стори тунда цигве из ганатле ба шеидзино сигве. Ам телевизии сашуале бит чемиц не бити гада. Цема бити асе шемдек да ара ис расац самцхарт хши шемтхоаши ваწყდებით ხოლმე როდესაც ჩავრთავთ ტელევიზორს აბსოლუტურად მართალი ბრძანდები ეს ასეთი კავშირი არის საზოგადოებას ადამიანს და მასმედიას შორის რომელიც მას უნდა პასუხობდეს მოთხოვნაზე გამოძახილი უნდა იყოს აი რა მოთხოვნაც არის ეტყობა ის გამოძახილია რატომ არის ეს მოთხოვნა? რატომ არის? აი მე ხო სტუდენტებთან გითხარით რომ აქვს ურთიერთობა. სტუდენტები დღეისათვის გაცილებით ნაკლები სიღრმისეული ბაგაჟით მოდიან ცით. მე მახსოვს ეს ხო მათი დიახ, როდესაც ჩვენ სწავლობდით, ვიწყებდით სწავლას ინსტიტუტში, ისეთი მოთხოვნები იყო, ვერ წარმოიდგენთ. ესე იგი მე უნდა ვცოდნოდა ხელოვნების ყველა დარგი მათი მნიშვნელობა უნდა განცდის შედეგად უნდა შემძლებოდა საუბარი როგორც იმის შესახებ რაზეა ლაპარაკი ვთქვათ იგივე ფლობერის ან რა ვიცი ტოლსტოის და ასევე რუსთაველის ვთქვათ ლიტერატურაში უნდა სიღრმისეულად უნდა ვცოდნოდა ეს სხვანაირად მე არ მიმიღებდა ინსტიტუტში დღეს კომპიუტერულმა განათლებამ გასილებით ზედაპირული ბიძგომისა უფრო განათლება არა ბატონო მე რა დიახ იცით როგორი არის ეს არის უამრავი ინფორმაცია და ნაკლებად სიღრმისეული და ხელოვნება ისეთი რამ არის რომ თუ მხოლოდ ინფორმაციაზე არის დაფუძნებული თქვა ფილმის იდეა ან სურვილი მიზანი რაც უნდა კონდეს ამ ფილმს არა ერთი ფილმი ორი ფილმი და თავდება ადამიანი ვეღარ მიდის წინ უცხეთათ უნდა იყოს ძალიან სიღრმისეული ფუნდამენტი, კულტურული ფუნდამენტი, გემოვნებისეული ფუნდამენტი ახალგაზრდაში რომ ის გაიზარდოს. ეხლა შემდეგი ეტაპი დგება. კი ბატონო, ისწავლა მან ხო მე მაგისტრანტებს ვხავს და ბაკალავრებს ვხავს. ისწავლეთ მათ. ამის შემდეგ უცხეთათ უნდა კონდეს მას მუშაობის საშუალება. იცით ხო საბჭოთა სისტემა ჩვენ ლანძღავთ და ასე შემდეგ არ გვიყვარს ბევრი რაღაც წნეხი იდეოლოგიური და ასე შემდეგ. მაგრამ მაშინ ქართულ ფილმში, როდესაც თეატრალურ კინო და თეატრის უნივერსიტეტს ამთავრებდა ადამიანი და უკვე დიპლომი გადაღებული ჰქონდა, პირველი იდეით, პირველი პროექტით ის მიდიოდა ქართულ ფილმში, სადაც არსებობდა დებიუტი, ასეთი სტუდია, სადაც მას უფლება ჰქონდა ისე კონკურსში გავლის შედეგად გადაეღო თავისი პირველი ფილმი. უკვე წარმოებაში, ესე იგი, შესაძლებლობა იყო მას წარმოება გაეცნო და წარმოებაში თავისთავად რაღაცნაირად თემა. ეს ძალიან ბევრს ნიშნავდა. გაცილებით მეტი თანხა იყო გამოყოფილი იმისთვის, რომ ახალგაზრდებს და საერთოდ კინოში შესაძლებლობა ქონოდათ მუშაობისა. აი მე ვთქვი რომ 100 კინოთეატრი არის. აი კარგით, ის იმ სისტემას თავი გავარნებოთ და დღევანდელზე გადმოვიდეთ. თუ არ არსებობს საქართველოში დიდი რაოდენობით კინოთეატრები, საიდან უნდა იყოს ის შემოსავალი, რომელიც რა ვთქვით, კინოში უნდა დაბრუნდეს კლავ წარმოებისათვის. ერთადერთი გზა რჩება სახელმწიფო. სახელმწიფო მოგეხსენება ჩვენ სახელმწიფო საკმაოდ ღარიბი სახელმწიფოა დღეს. უგასრავად. ადამიანე რა ბატონ ძალიან თუნდაც იგი იმ რეჟიმზე ისაუბრეთ, იმ საბჭოთა სისტემაზე ისაუბრეთ, ხო რომ იყოს ყოველს მოგეხსენება ის ნახი ის იდეოლოგია რა სინ ატარებდნენ და ძალიან რთული იყო ამ პერიოდში ხო ხელოვანი ადამიანისათვის თავისი საკითხი. მაგრამ მაინც ხერხდებოდა საუკეთესო რაღაცები იქნებოდა. ამის მაგალითი ბრძანდებით თქვენ მაინც ახერხებდით ამ პერიოდში რომ გეთქვათ ის სიტყვა რომ გაგერღვიათ ეს სივრცე ხო ასე ვთქვათ და დაგენახებინათ პიროვნებისთვის თუ რა არის მნიშვნელოვანი რომ ჩამოყალიბდი ადამიანად ის ღირებულებები და ის ფასეულობები სწორედ რომელიც თქვენს ფილმში ასე უხვად და მრავლადაა ხო კი იყო ეს პერიოდი როდესაც იბლოკებოდა ეს ფილმები რაზეა საუბარი მაგრამ აი დღეს სამწუხაროდ ვერ ხედავ მე ამ ყველაფერს რომ ვინმეს გააჩნდეს იმის სურვილი რომ რაღაცა შეცვალოს რაღაცა სათქმელი თქვას, თუნდაც ფილმის საშუალებით, თუნდაც სპექტაკლის საშუალებით. აი, საზოგადოების მხრიდანაც თქვენ სწორად აღნიშნეთ, არ არის ამის მოთხოვნა ალბათ და ჯერდება მხოლოდ იმას, რა მასალასაც აწუდიან. აი, თქვენ როგორ ახერხებდით ამ ყველაფერს? ბატონო,
Джересерти, мемин, да, гитхатром, сапчота снехики, иго, идеологии снехики, маграм. Ну и пикрепти, мазро, патриоты без гареши, арсевов, да, исквехан. Кино сам хороший. Мы же мислим, мравали адамьян дава сахело. Ромилмац койла перегагете, симиствис. Ром картули кино гамарджуебули да... ...карги кино хохи. Эври сахали шагузли асет. Расакуирулия. Мы же мислим, чамотов телириги адамьяне бис. Ромилта гареше, чуэни таоба вердам кизудебу да. Эс пируэли. Иси не икон чиновникеви, маграм иси не икон патриотеви. Эс аруна дави визгот. Игиве Шеварднадзе вахсенот чуэн, игиве како Двалишвили, ромелиц кинокомитетис тавждамари иго, Резо Чхеидзе, ромелиц тельтави сицоцле шецира кинос, да ყველაფერი გააკეთა ამ კინოსთვის. Сакме имашия, ро Резо Чхеидзе амаве дрос умаглес сапчос депутати иго, сапчо кавшири, исе ки арари, ყველა ნიშინი გარკვეულ უფლებებს сапчо უფლებებს ფლობდა. Маграм როგორ იყენებდნენ ამ უფლებებს? Хил შემთხვევაში ისინი Пари икуен, ахалгаздобиствис, ром ахалгаздоба киноши дамкидребули иго. Эс чуен ар унда давивизгот, арасодо. Да. Мадлоба унда утхрат им халкс. Магалитсад Михаил Кваселава, ромелиц директори иго киностудиис, ყველაფერი გაწირა მან იმისთვის, რომ აი ოთარიო სელიანის, ელდარ შენგელაის, ჩემი, ლანა ღოღობერის თაობა დამკვიდრებული იყო. ის გადააყენეს, იმიტომ რომ ჩვენ მაშინ ჯერ მარტო ვეჩვეოდით იმას, როგორ უნდა გმემუშავა წარმოებაში. ის წავიდა, მაგრამ თაობა ხომ დარჩა 60-იანელების. აი ეს იყო. ეხლა დღეს რა უნდა მოხდეს? Дрес, шеузлебелия, кино, холодно, холодно, типа, да, финансовый тарсев, да, все сулят на телья. Цкобари, сулят, ганскоебли, сапчоури, эртпиронули, артвело, бизган, если гикоела, тависупалия, маграм, из тависупали, продюсери, он дай, уз, да, интересы были, машином, чадос, пули кино, ширадган, бере мама с пули, да, амой, уз, да, и все, шейлеба, чадос, кино, шиту, и сармате, були, их не баху. Эсром мохте, сами сейчас, телексели, чирдеба, и миса, Имитору кину асети хелоунеба ари. Ксели, имиса ром, эс пилми ихос начуенеби шентан сакартвелоши, ихос цасули уцхоэти схоасхо фестивалебзе, удидеси царматеба ихнеба, ту ис исе коммерциулатац ганвит цаваэ сакме каргат, дай вечдеба дискеби да асе шент, ай хедаут рам хела сперуари ромелис ишна чайна. Машин ико эрти сабсте кавши сивце, ну ай цармоидни, ткой рам хела сивце. Узармазар. Узармазар, да. Ола сопелши, ола халакши, ихо кинотеатрами на ყველაფერი. Эхла эс арапери агар ари. Эхла шен хар, патара да шентон, шени чкуи, шени твинит. Исе рогорц машин, ай режиссёреби да кинематографи ахерхебден. Упро чкуэрэби кофилиген, да акедан гамодинаре. Гаэтанат ис мат, рац мат, ундодат. Да рогорц кэм бзандет, серьезули сигмисеули зэгавлена иго эс сазогадоэбазе карги фильмеби карги хелулеби сашвалеби ай эс ყველაფერი клавро шейкнас амас ჭირდება ახალ სისტემაზე მორგება რომელსაც სისტემამ დღევანდელმა ქართულმა სახელმწიფოებრივმა სისტემამ უნდა შეუწყოს ხელი ეს არის შეღავათები გადასახადებში, ეს არის უცხოელთა მოზიდვა, ეს არის სწავლება პროდიუსერების ძალიან მაღალ დონეზე, ეს არის სხვადასხვა ვორკშოპების ჩატარება, რასაც ატარებენ, ეს არის საზოგადოების გემოვნების აღზრდა და ასე შემდეგ, რომელი ერთი დავასრულე. კი, კი, ბატონო, იწურება ჩვენ დრო და მინდა რომ მაქსიმალურად მეთხანს მოგისმინოთ და რამდენიმე შეკითხვა კიდევ დავსვათ. აი თქვენი მთავარი სათქმელი თქვათ დღეს რეჟისორის მერაბ კოკოჩაშვილის რა არის, თქვათ, აი, რაზე იმუშავებდით, რა არის თქვენთვის დღეს აქტუალური და საინტერესო და აი რას იტყობით? აი რა რას მისცემდით ბატონო მერაფ იგივე ახალგაზრდებს, რომლებიც ახლა ის მომენტზე ეს მერე სოფლ მე ვეღარ მოვასწრებთ. Არა, იცით რა, იცი რატომ ინდა ეს კითხვა და ვსვარო, სწორედ აი ბატონო მერაბი რაში ხედავს იმ თავარ მიზანს, ასე ვთქვა, რომ ანუ როგორი სახის ფილმები უნდა გადაიღონ და აი რაზე უნდა გაამახვილონ ყურადღება, რა არის? Თუ იმაზე ლაპარაკი, როგორი სახის ფილმები უნდა გადაიღონ, უნდა გადაიღონ ის, რაც მათ უნდათ, რასაც ისინი ხედავენ საზოგადოებაში, რაც არის მწავე ტკივილი მათთვის და როგორც უნდათ ისეთი ფორმით. ხელოვნება არის ინდივიდუალური და ყველას თავისი მიდგომა აქვს. კიდეს იყოს სხვადასხვა ჟანრები, კომედია, ისა ეს მაგას მიშ დეტექტივი, რაც გინდათ, ყველაფერი შეიძლება. მაგრამ თუ მე მკითხავთ, რაზეა საჭირო, რაზე მინდა მე ვილაპარაკო? მე მინდა ვილაპარაკო იმის შესახებ და იმ ადამიანების შესახებ, რომლებიც დღეისათვის ჩამოყალიბდნენ, რომლებიც ვერა და ვერა ხერხებენ ამ პატარა
შენიერ უზარმაზარი კულტურის ქვეყანაში, უძველეს ქვეყანაში, ერთმანეთთან ურთიერთობის დამყარება. Ეს დეფიციტი არსებობს. Ეს არის ჩემთვის ყველაზე მწვავე, იმიტომ რომ რასაც მე ვხედავ, ეს უწყვეტი დაპირისპირება, რომელსაც ლოგიკური შედეგი არ მოსდევს. Და ეს ლოგიკური შედეგი არის ის კათარზისის შედეგად, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მაღალ ასე ვთქვათ, სულიერ დონეზე ასვლა, რის გარეშე არ არსებობს სიცვლა, არავითარი. Ესე იგი, აი მე სწორედ ესეთი ადამიანების შესახებ მინდა გადავიღო ფილმი, რომლებიც ერთის მხრივ არიან ყველაფრის გამგები, უნიჭიერესი ადამიანები, ყველაფერში რაშიც გინდა, და ამავე დროს როდესაც დგება რაღაც მომენტი, ისეთ ველურ დაპირისპირებაში გადადიან, რასაც ჩვენ ყოველდღიურად ვხედავთ სამწუხაროდ. ესე იგი, აი თუ მე შევძლებ ამის გადაღებას, აუცილებლად შეძლებ. ბედნიერი ვიყავ. კი, შეძლებ. ბატონო მერაბ, აი ზოგადად როგორ გესახებათ ქართული კინოს, თქვათ აი მომავალი, ახალგაზრდებით დავიწყეთ საუბარი, ხო, თქვენ გაგცხება და ეთერს მიღმაც ვიდრე შევიდოდეთ, ეთერში მე კითხეთ ეს თემა მაინტერესებს. თქვენგან მომესმინა ამას. მჯერა ქართული კინოს. მჯერა, მჯერა, იმით რომ მე ვხედავ ძალიან ბევრ ახალგაზრდას, რომელიც მართლა უზარმაზარ წარმატებას აღწევენ. ერთეულებია ჯერჯერობით, მაგრამ ეს ბუნებრივია. კინო გასილებით მრავალფეროვანია. ის არის როგორც ვთქვა, საფესტივალო, ისე კომერციული. საქართველოს ყველაფერში უნდა გაიმარჯოს, თუ უნდა მისი კინო, ასე ვთქვათ, თანამედროვე სისტემაში, კინო სისტემაში ჩადგეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ის სკოლა, რომელიც შეიქმნა საქართველოში 70-იან წლებში, მოგეხსენებათ, მაშინ სწორედ ბატონ ჰეზუჩხეიძე იყო ერთ-ერთი ინიციატორი ამისა, კინოს და თეატრის უნივერსიტეტი ხომ არსებობს? აი ისინი, ვინც დღეს იმარჯვებენ, იგივე ოსკარზე რო გამარჯვებული როიყვნენ, ამ სკოლის მოწაფეები არიან. ესე იგი, იმ სკოლამ, რომელიც 40 წლის წინ დაფუძნდა საქართველოში, აი როგორ შედეგს მიაღწია. ის სკოლა შეიქმნა იმის შედეგად, რომ თვით რეზო ჩხეიძე, თენგიზ აბულაძე, ელდარ შენგელაელ, ანუ მთელი ეს თაობა ოთარიოსიანი მოსკოვში ვსწავლობდით ჩვენ. ესე იგი, ერთის მხრივ ეს არის განათლება, სიღრმისეული განათლება. მეორე მხრივ ეს არის შექმნა იმ პირობების, რომ ამ სიღრმისეული განათლების მიღებული ადამიანი განვითარდეს, ის არ შეჯერდეს. მესამე ეს არის ქსელის შექმნა, მეოთხე ეს არის სახელმწიფოს მხრიდან აუცილებელი დიდი ყურადღება და გაცილებით მეტი თანხის გაღება კულტურისთვის და ხელოვნებისთვის. ვინაიდან თუ არ არის მაღალი კულტურა ქვეყნისა, რაც ფუნდამენტია ყველაფრის, მაშინ არც პოლიტიკა, არც არაფერი არ არის კულტურა. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ორი ციტყით რომ გითხრათ, ამჯერად უნივერსიტეტში რა ვითარება და რა ხდება? იცით, ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა არის და ეს ჩანს მათი პირველივე ფილმებიდან, მაგრამ მე ღმერთ ვარ დარწმუნებული, რომ და უკვე ტექნოლოგიაც აქვთ ისეთი, რაზედაც შეიძლება თანამედროვე კარგად იმუშაოთ თანამედროვეობაში. მაგრამ ამას ჭირდება აუცილებლად ხელშეწყობა, რომ ისინი არ შეჩერდნენ უნივერსიტეტის შემდეგ, რომ ისინი განვითარდნენ. და მეორე მხრივ ვფიქრობ, რომ სასკოლო განათლება უფრო მეტად სიღრმისეული უნდა იყოს. გეთანხმებით. ბატონო მერაბ, უმეტეს მადლობა, მენანება ეს დრო რა ესე უცებ ამოიწერა, მაგრამ მადლობა. მე დარწმუნებული ვარ და მჯერა ის რომ თქვენ აუცილებლად მიიღებთ დაფინანსებას და ისი იდეა რომელიც გაქვთ აუცილებლად განხორციელდება და ჩვენ ამას ვიხილავთ ეკრანებზე. მე თუ გავიკე როდის გექნებათ კასტინგი აუცილებლად მოვალ და თქვენ ფილმში გავივლი მაინც. დიდი მადლობა. მე ვიქნები ბედნიერი. ძალიან გვაკარგავთ. უღრმესი მადლობა. პირობას თუ მოგცემთ რომ სხვა დროსაც გვესტუმრებით, ძალიან გაგვახარებით. მე მზად ვარ ყოველთვის, როდესაც თქვენ დაგჭირდებით. უღრმესი მადლობა. აბა, კარგად განდევნა. ეს უნდა მოვიხსნათ. ბატონ, ბატონო და ქალბატონებო, შეგახსენებთ რომ ჩვენ სტუდიის სტუმარი გახდათ ეს ბატონ მერაბ კოკოჩაშვილი.